Israelis umaghlesi rangis samkhedro liderebma khazgasmit aghnishnas, rom samkhred khazidan Israeleli samkhedroebis gaqvana ar nishnavs samkhedro operatsiebis shetsqvetas. Mati tkmit mebzolebi akhla momdevno misiebistvis emzadebian. Dghis tesregidan arts Rafahshi samkhedro operatsiis chatarebis saketqi mokhsnila. Hamas როგორც სამხედრო ორგანიზაციამ შეწყვიტა არსებობა ღაზის სექტორის ტერიტორიაზე. Ჩვენი მებრძოლები გამოდიან ხან იუნისიდან, რათა მოემზადონ მომდევნო ოპერაციებისთვის. Ჩვენ ასეთი მისიები უკვე ვიხილავთ ჩიფას ოპერაციის ფარგლებში. Მისიები გაგრძელდება რაფაჰის არეალშიც. Ის წესრიგიდან ასევე არ მოხსნილა სამშვიდობო მოლაპარაკებების საკითხი. მსოფლიო საზოგადოება ეჭობდა, რომ შეთავაზებებზე ჰამასის უარის შემდეგ ისრაელი აღარ გააგრძელებდა მოლაპარაკებებს. თუმცა კვირას ისრაელის ომის კაბინეტმა კაიროში დაგეგმილი მორიგი რაუნდისთვის გუნდი კიდევ უფრო მეტად გააფართოვა. ამავდროულად ბოლო დროს ისრაელი ხელს უწყობს ღაზაში ჰუმანიტარული დახმარების შეტანას. ისრაელის მედიამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ ღაზის სექტორში უკვე შევიდა ჰუმანიტარული დახმარების დატვირთული 322 მანქანა. მსგავსი მაჩვენებელი იყო ომის დაწყების დროსაც. Thank you.